საღამოშვიდობის ეს არის კვირის თემა ნანა ლეჟავასთან ერთად. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას დაუყოვნებლივ შეწყვიტოს დესტრუქციული მოქმედებები. უზრუნველყოს ადგილობრივი მოსახლეობის თავისუფალი გადაადგილება და შეასრულოს ნაკისრის საერთაშორისო ვალდებულებები. Მათ შორის 2008 წლის 12 აგვისტოს ევროკავშირის შუამავლობით დადებული ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. ორგი განცხადება საგარეო უწყებამ გუშინ მას შემდეგ გავრცელა, რაც რუსულმა საოკუპაციო ძალებმა სოფელ ატოტში ბორდერიზაციის პროცესი განაახლეს. სოფლის მიმდებარედ ეგრეთ წოდებული საზღვრის მონტაჟის სამუშაოები ერთი წლის განმავლობაში 2018 წლის 7 ნოემბრიდან იყო შეჩერებული. სულ საოკუპაციო ძალებმა 150-ზე მეტ ძელზე დაამონტაჟეს ღობე. საქართველოს ხელისუფლებამ ადგილზე გამწოლებული მდგომარეობის ფონზე საოკუპაციო ძალების მსგავსი ქმედება მიზანმიმართულ პროვოკაციად და დესტაბილიზაციის მორიგ მცდელობად შეაფასა. საგარეო საქმეთა სამინისტრო სოფელ ატოტში განვითარებული მოვლენების შესახებ საქმის კურსში ჩააყენა საერთაშორისო პარტნიორები. Საგარეო საქმეთა სამინისტრო გმობს ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ატოტში საოკუპაციო ხაზზე მართულმხართებისა და ხელოვნური ბარიერების აღმართვის უკანონო პროცესის გაგრძელებას. ბოლო დროს ადგილზე უკიდურესად გამწვავებული მდგომარეობის ფონზე საოკუპაციო ძალების აღნიშნული ქმედება წარმოადგენს მიზანმიმართულ პროვოკაციას, რაც მიზნად ისახავს ქვეყანაში ვითარების დესტაბილიზაციას. სიტუაციის ხელოვნურად დაძაბვის ეს უკანონო მცდელობა კიდევ უფრო ამძიმებს ადგილზე უსაფრთხოებისა და ადამიანის უფლებების მხრივ არსებულ მდგომარეობას, ზღუდავს ადგილობრივი მოსახლეობის თავისუფალ გადაადგილებასა და წვდომას სასოფლო-სამეურნეო მიწებზე. საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას დაუყოვნებლივ შეწყვიტოს დესტრუქციული მოქმედებები. უზრუნველყოს ადგილობრივი მოსახლეობის თავისუფალი გადაადგილება და შეასრულოს ნაკისრის საერთაშორისო ვალდებულებები, მათ შორის 2008 წლის 12 აგვისტოს ევროკავშირის შუამავლობით დადებული ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. ეს არის მიუღებელი და იმ პოლიტიკის პორდერიზაციის გაგრძელება, რაც დაწყებულია. რა თქმა უნდა, ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობის სრული მხარდაჭერით ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ თითოეული მოქალაქის ღირსეული ცხოვრების თავის მიწაზე შესაძლებლობა იყოს დაცული. დღეს სახელმწიფო კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, სრულ სინქრონში ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან დგამს ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ წყნარად, მშვიდად ჩვენმა მოქალაქეებმა განაგრძონ თავის მიწაზე ცხოვრება. ჩვენი ქვეყნის მომავალი, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მომავალი არის სწორედ აი ასეთ ხალხთან მუშაობა. შრომა, განვითარებული, ეკონომიკურად ძლიერი, დემოკრატიული სახელმწიფო არის ის, რამაც ჩვენ უნდა დაგვაბრუნებინოს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. ეს კალაცის საფრთხე დღესდღეობით არაფერ არ არსებობს არანაირად. დავაკონტროლებ სრულად. ჩავაყენეთ უშრება უსაფრთხოების სამსახურები, მათ ჩააყენა ცხელი ხაზი საქართველოში, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია და ყველა უწყება, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ დაიწყეს ისე, რომ ეს თემა გააგრძელეს ამ ბორდერიზაციის, მათი ეგრეთ წოდებული დაქვემდებარებული ბორდერიზაციის პროცესი. გასული კვირის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო დავა ანაკლიის პორტის მშენებლობაზე. 15 ოქტომბერს ამოიწურა ვადა, რომელიც ანაკლიის განვითარების კონსორციუმს ჰქონდა მიცემული და დაკისრებული ვალდებულებები უნდა შეესრულებინა. უფრო კონკრეტულად, კონსორციუმს სახელმწიფოსთვის ინვესტიციებისა და სესხების მოზიდვის დამადასტურებელი დოკუმენტაცია უნდა წარედგინა. 15 ოქტომბერს ვადის ამოწურვამდე 6 საათით ადრე გამართულ ბრიფინგზე მაიაც კიტიშვილმა განაცხადა, რომ 10 ოქტომბერს მიიღეს ანაკლიის განვითარების კონსორციუმის წერილი, თუმცა ის არ შეიცავდა პორტის განვითარების კონკრეტულ გეგმებს ან კონკრეტულ ხედვებს. კონსორციუმმა განაცხადა, რომ მთავრობა ანაკლიის პროექტის საბოტაჟირებას ახდენდა. მოგვიანებით სახელმწიფო ისევ დათმობაზე წავიდა და კონსორციუმს ვადა გაუხანგრძლივა. ამ ფონზე მამუკა ხაზარაძემ ერთ-ერთი ტელევიზიით გააკეთა განცხადება და გაიხსენა ბიძინა ივანიშვილთან საუბარი, თითქოს ქართული ოცნების თავმჯდომარემ მას უთხრა ციტატა, რა უნდათ ამერიკელებს შავზღვაში. უმრავლესობამ ეს განცხადება მორიგ სპეკულაციად შეაფასა, ისე როგორც ყბადაღებული წერილი, რომელიც თითქოს გახარიამ ხაზარაძე საპრეზიდენტო არჩევნებამდე გაუგზავნა და მასში გარკვეული მოთხოვნებით წაუყენა. გადავწყვიტეთ, რომ მივცეთ დრო წლის ბოლომდე ანაკლიის განვითარების კონსორციუმს, რათა შეასრულოს სრულად ეს ვალდებულებები, რაც აქვს აღებული და ნაკისრი საინვესტიციო ხელშეკრულებით. ქალბატონ მაია, ეს ბოლო შანსია ანაკლიის განვითარების კონსორციუმისთვის? დიახ, ეს უნდა იყოს ბოლო შანსი, იმიტომ რომ მოგახსენებათ, რომ ჩვენ 2017 წლის აგვისტოს შემდეგ ვავადებთ და ეს არის უკვე მეექვსე გადავადება. მე პოზიტიურად შევაფასებ გადაწყვეტილებას, რომელიც ინფრასტრუქტურის მინისტრმა გაახმოვანა. მთავრობა ამ შემთხვევაში უნდა გადადგეს ყველა ეს ნაბიჯი, რომელიც
აუცილებელი ამ პროექტის განსახორციელებლად კონსორციუმი ყველა ძალისხმევას ხმარობს ამისათვის მისი შესაძლებლობის ფარგლებში. ყველაფერი ამ ქვეყანაში უნდა იყოს გამჭვირვალე, ნათელი, ყველა დოკუმენტი ხელმისაწვდომი, ყველა ექსპერტული დასკვნა ჩამოსულია უკვე თბილისში. დიდი დრო დაჭირდა, მაგრამ დიდი დრო დაჭირდა იმის გამო, რომ იყო საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი, ურთულესი ექსპერტიზა ჩატარდა. ჩემთან არ არის აღნიშნული წერილი, წარმოდგენილი. ნახავთ, ეს არის თუ არა ფარატინა ფურცელი და თუ ფარატინა ფურცელია, გეტყვით, რომ ეს იყო ფარატინა ფურცელი. კარგი იქნება, თუ მოიტანს, ჩვენ მივიღებთ. თუ კი იქნება საკმარისი ინფორმაცია და აუცილებელი ინფორმაცია, რაც საჭირო გამოძიების დაწყებისთვის, ჩვენ ვალდებული ვართ კანონის მიერად, რომ ყველა თემაზე გამოძიება დავიწყოთ. ამასობაში ერთმორწმუნე ოპოზიციური პარტიები, ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო იმაზე დავობენ გამარჯვების შემდეგ დაიჭერენ თუ არა ქართული ოცნების ხელისუფლების მაღალ ჩინოსნებს. ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გიგა ბოკერია შემწყნარებლობის მომხრეა. მიხეილ სააკაშვილი და მისი პარტია ამ დავაში არც თუ ისე ქრისტიანულად გამოიყურებიან და მიიჩნევენ, რომ ივანიშვილი გახარია წოლკიანი და ასე შემდეგ ციხეში უნდა წავიდნენ. თუმცა ჰოპლას დასაძახებლად ჯერ გადახტომაა საჭირო. მით უმეტეს თუ გავახსენებთ, რომ ამ დავის მონაწილეებს ზოგს უკვე მის ჯილი წლები აქვს მოსახდელი, ზოგიც სამაჯურით დადის, ისიც მხოლოდ საკუთარი საცხოვრებელი სახლის ოთახებში. ესაც ოპოზიციური ფლანგზე არის დაპირისპირება, ბუნებრივია, რომ ეს ასამს ხელისუფლების ისკვილზე წყალს. ეს არის ელემენტარული, ამიტომ არავის არ აწყობს რაღაც დაპირისპირების ხელოვნურად წარმოქმნა და მიხეილ სააკაშვილიც ასხავს ხელისუფლებას. ამ მოხდა ესაც არსებობს დაპირისპირება, ეს ასამს ხელისუფლების ისკვილზე წყალს. ევროპული საქართველოს ლიდერების, მათ შორის გიგა ბოკერიას განცხადებით, დღეს მათი მთავარი ამოცანა არის, რომ აუხსნან ამ მრჩევლს, რომ ისინი აღარ არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები. თუ მათ გადაწყვიტეს, რომ თავდასხმა ნაციონალურ მოძრაობაზე ამისთვის საუკეთესო გზაა, ეს მათი არჩევანია. ეს აზარალებს რეალურად ნაციონალურ მოძრაობას, რაც მეტი ადამიანი გაიგებს, რომ ევროპული საქართველოს წევრები აღარ არიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, მათი მხარდაჭერა შემცირდება. ყველა არის პოტენციური პარტნიორი ივანიშვილის და პროსუბ ძალების დასამართლებლად და მათ შორის შედის ნაციონალური მოძრაობაც. მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ მათთან ამხელა უთანხმოება გვაქვს ბევრსაკითხზე, თელი საზოგადოება ხედავს. თან სოციალ დემოკრატი ხარ, თან ქრისტიან დემოკრატი ხარ, თან უცხოელების ჯღანების ჩამოსვლა არ გინდა. ეს არის მავნებლური პოპულიზმია, ხო? ის რომ ბოკერია გიშლი და ხელს თორევ, შენ სიდამდვილეში მუხლები ქონდა გადატყავებული ლოცვა კურთხევით, ეს არის ასევე რელიგიური პოპულიზმი. ჩვენ ამ ნაბიჯებს ვაკრიტიკებთ, თორე ტალახს კი არ უსვით. ხედავთ, რომ ისინი იყვნენ ერთად ურწმუნოები, ერთად გახდნენ შემდეგ მორწმუნეები. ეს არის მათი საერთო ღირებულებების და საერთო, ასე ვთქვათ, საერთო მენტალიტეტის საკითხი. თუ საქმეს დაჭირდა და მათი საერთო ინტერესები თუ გადაიკვეთა, ასეთ შემთხვევაში ძალიან მარტივად ისინი ისევ დაალაგდებიან ერთმანეთში. ქართული ოცნება კი ამასობაში 2020-ის არჩევნების მომავალ შედეგებს ითვლის. ამ მხრივ საინტერესოა პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის პროგნოზი. ირაკლი კობახიძემ ხელახალი არჩევნებიც კი არ გამორიცხა, თუ ქართული ოცნება 2020 წელს ხმების 45%-ს მაინც ვერ მიიღებდა. კობახიძის პროგნოზით ასეთ შემთხვევაში კოალიციის შექმნა შეუძლებელი გახდება და მაღალია იმის ალბათობა, რომ ხელახალი არჩევნების ჩატარება გახდეს საჭირო. მოგვიანებით კობახიძემ საარჩევნო პროგნოზი დააზუსტა და ოცნებას საშუალოდ ხმების 60% უწინასწარმეტყველა. ასევე ისიც ივარაუდა, რომ თუკი საქმეზე მიდგანაც მოძრაობის დაპირისპირებული განშტოებები ხელახლა დაალაგდებიან ერთმანეთში. 60% ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა ევროპულ საქართველოსთან ერთად 20%, დანარჩენი ოპოზიცია ასევე 20%. ასე დაინახა მომავალი პარლამენტი ირაკლი კობახიძემ, რომელიც დარწმუნებულია, რომ ეს შედეგი ქართული ოცნებისთვის მიღწევადია. ოპოზიციამ კობახიძეს მათემატიკა დაუწუნა და წარსული არჩევნების შედეგები გაახსენა. 60-20-20-ა, ეს არის მიღწევადი შედეგი, რაც შეეხება 55%. აქ იყო საუბარი თეორიულ დათვლაზე, მინიმუმ რამდენი პროცენტი უნდა აიღოს გამარჯვებულმა პარტიამ, რომ შესაძლებელი გახდეს კოალიციის ჩამოყალიბება. და გამომდინარე იქიდან, რომ არიან პარტიები, რომლებთანაც შეუძლებელია ქართული ოცნებისთვის კოალიციის შექმნა, მაგალითად ეს არის ნაცმოძრაობა თავის ყველა განშტოებით, ეს არის ასევე ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ღიად აცხადებენ, რომ საქართველო არ უნდა გახდეს მაგალითად ნატოს წევრი. აქ ჩება 5%-იანი სივრცე, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მარჩეულობა ჩვენ არ დაგჭირდება. რეალურად ჩვენ შევძლებთ ისეთი შედეგის მიღწევას, რომელიც საერთოდ აღარ გახდის აუცილებელს კოალიციის შექმნას. ბატონ ირაკლი ძალიან სუსტი ყოფილა მათემატიკაში. თუ ოცნებამ დააგროვა 55%, ეს ის ნიშნავს, რომ სხვებმა დააგროვეს 55%. ანუ იქნება ხელისუფლება
სწორედ გაერთიანებული პოლიტიკური ძალების მიერ. მომავალი წლის არჩევნებზე ქართული ოცნება ვერ გადალახავს 50%-იან ბარიერს. გვეთან ხმები ირაკლი კობახიძეს იმაში, რომ ის ვერ შექმნის კოალიციას ვერცერ სერიოზულ ოპოზიციურ ძალასთან, ეს კი ნიშნავს მხოლოდ ერთს. ქართული ოცნება დარჩება უმცირესობაში. იმ შემთხვევაში, თუ კი შეძლებს ახლა დარჩეული პარლამენტი კოალიციის მთავრობის ფორმირებას, ეს იქნება ერთპარტიულად თუ იქნება კოალიციური ფორმით, მაშინ ბუნებრივია, რომ ეს მთავრობა შეუდგება მუშაობას. იმ შემთხვევაში, თუ კი კოალიციის შექმნა ვერ მოხდება და რიგარეში არჩევნები იქნება ხელახალი არჩევნები იქნება ჩასატარებელი, მაშინ უკვე შემოვა ის მექანიზმი, ანუ ის ნორმა, რომელიც ითვალისწინებს 5%-იან ბარიერს. კვირის მთავარ თემებზე საუბარს ვიწყებთ სტუმართან, პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე ჩვენთან სტუდიაში. დიდი მადლობა ბატონო არჩილ სტუმრობისთვის და აქვე პირველი შეკითხვა. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ საზოგადოებას. 10 გამოწვევა პარლამენტისთვის, თქვენ ასე დაასათაურეთ ის ნაბიჯები, რომელიც 2019 წლის ბოლომდე უნდა გადადგას პარლამენტმა. რომ ჩამოთვალო, ეს არის საარჩევნო რეფორმა, სასამართლოს რეფორმა, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, საპარლამენტო ზედამხედველობა, აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, ბიუჯეტი და ასე შემდეგ. საინტერესოა, რატომ გახდა საჭირო ასე გამოყოფა ამ 10 საკითხის? პარლამენტი რეალურად ისედაც მუშაობს, ხო? მისი მოვალეობა ამ საკითხებზე მუშაობა. რატომ გამოყავით ეს 10 საკითხი? საღამოშვილობის და მივესალმები ჩვენ საზოგადოებას. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ წარგვედგინა საშემოდგომო სესიის 10 მთავარი სამუშაო საკითხი, პარლამენტის 10 გამოწვევა, რაზეც გსურს, რომ კონკრეტული საქმეებით ჩვენ საზოგადოებას ვაჩვენოთ, რომ პარლამენტი მუშაობს და ფიქრობთ ამ ფორმით, სწორედ უფრო ადვილი იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომ მიადევნოს თვალი, თუ რას აკეთებს პარლამენტი, როგორ მუშაობს პარლამენტი და რა კონკრეტული შედეგები აქვს საზოგადოების მიერ არჩეულ პოლიტიკურ პარტიებს და დეპუტატებს, ხომ? 10 ფიქრობ 10 მთავარი საკითხი. ეს არის ის, რაზეც ჩვენ შევძლებთ ამ დროში კონკრეტული შედეგების დადებას. კონკრეტულად უკვე შემიძლია გითხრათ, რომ ამ 10-დან 6 საკითხზე გვაქვს კონკრეტული შედეგები. მაგალითად, ჩვენ დავიწყეთ მუშაობა 2020 წლის ბიუჯეტზე, რომელიც მთავრობასთან ერთად, რომელიც იქნება მოქალაქეებზე ორიენტირებული ბიუჯეტი და ასევე ეკონომიკურ ზრდაზე ორიენტირებული ბიუჯეტი, სადაც არის სოციალური პასუხისგებლობა, სადაც იზრდება ხელფასები ექიმებისთვის, პედაგოგებისთვის, პოლიციელებისთვის, ჯარისკაცებისთვის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. თუმცა ეს ოპონენტებს ბიუჯეტთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ეს სამუშაო პროცესია ნორმალურია, ვისაც აქვს საქმიანი შენიშვნები, ჩვენ მოუსმენთ პარლამენტში პასუხები გვექნება, თუ მათი არგუმენტები იქნება ძლიერი, არც მაგის პრობლემა არ არის, რომ გავითვალისწინოთ. იგივე ვთქვათ, ბავშვის უფლებების კოდექსი მივიღეთ, ერთ-ერთი საკითხი აქ არის ბავშვის უფლებები, ეს არის ახალი სტანდარტი თვისობრივად ბავშვის უფლებების დაცვაში, სასამართლოსთან დაკავშირებულ პროცესს ადევნებთ თქვენს თვალს პარლამენტში ძალიან ღიად, მაღალი დემოკრატიული სტანდარტით, როგორც მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატების კონგრესში არჩევენ მოსამართლეებს, პარლამენტში პრინციპში იგივე პროცესის მოწმე არის ჩვენი საზოგადოება. საპარლამენტო ზედამხედველობის გეგმა წარმოადგენთ, იმიტომ რომ 2019 წლის იანვრიდან ეს არის სხვა პარლამენტი რეალურად, თავისი ფუნქციით და თავისი შინაარსით, ვინაიდან ადრე წინა ყველა ხელისუფლების პირობებში პარლამენტი მეტწილად იყო ნოტარიული ფუნქციის მატარებელი, ზირითადად იყო დამადასტურებელი იმ ინიციატივებს, რასაც მთავრობა წარმოადგენდა. დღეს პარლამენტმა კანონშემოქმედებით საქმიანობასთან ერთად ძალიან ძლიერი ფუნქცია შეიძინა, ეს არის ზედამხედველობა მთავრობაზე და აქ ჩვენ კონკრეტული გეგმები გვაქვს. ეს არის მინისტრების მოსმენები ყოველთვიურად, ეს არის პრემიერ-მინისტრის მოსმენა, ეს არის ინტერპელაციები, თემატური მოკვლევები სხვადასხვა თემაზე, იქნება ეს ატმოსფერული ჰაერი, იქნება სოციალური საცხოვრისების და უსახლკარო ადამიანების პრობლემა და სხვა. და ასევე, რა თქმა უნდა, ტერიტორიული მთლიანობის საკითხები, აქაც ერთ-ერთი პრიორიტეტია ჩვენი ამ ათეულში და ნახეთ მაგალითად ორი კვირის წინ ჩვენ მივიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ლება 100-ზე მეტი სტუდენტი, აბიტურიენტი უბრალოდ აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან ჩავრიცხეთ უნივერსიტეტებში ახალი თაობა ისწავლის ერთად და ალბათ ერთად იფიქრებს იმაზე, თუ როგორ გამომთლიანოს ჩვენი ქვეყანა. ეს კონკრეტული საქმეებია, რაც აჩვენებს, რომ პარლამენტი მუშაობს. საზოგადოება აქამდე ხედავდა პარლამენტს, სადაც პოლიტიკოსები ჩხუბობდნენ სამწუხაროდ, ვინაიდან დღის ეს რიგი არ იყო წარმოდგენილი ამ სახით, მედიას აშუქებდა ამ დაპირისპირება
შეიძლება საბოლოო ჯამში რჩებოდა ის რომ პარლამენტი არის დაპირისპირების მაინც მოუწევს მედიას ამ დაპირისპირების მაგრამ ასევე ხედავთ აგერ დღეს თქვენს ეთერში ვართ და ვაშუქებთ კონკრეტულ საქმეს მე პირდაპირ გეტყვით რომ ქართული ოცნება საზოგადოებას და ჩვენი პოლიტიკური პარტია საზოგადოებას თავაზობს შვიდ საქმიან პოლიტიკას, რომელიც იქნება უფრო მეტად შედეგზე ორიენტირებული და სადაც იქნება მეტი პროფესიული კამათი ვიდრე პიროვნული დაპირისპირებები. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ 2020 წლის არჩევნებში სწორედ ასეთ პოლიტიკას და ასეთ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერ საზოგადოება მხარს. ბატონო არჩილ, 10 საკითხი, 10 მცნება. თუ თქვენს ოპონენტებსაც გადავხედოთ, მაგალითად მამკა ხაზარაძე ყოველ კვირაში 12 ახალ სახეს წარადგენს. ასევე რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას და ევროპულ საქართველოს, იქ საერთოდ ნუჯრების ტრიალი მიდის. აი ეს სიმბოლიზმი რას ნიშნავს? თქვენ რა, აი როგორ უყურებთ ამას? ეს გარკვეული სიმბოლიზმია, ხო? ალბათ ყველამ თავისი რიცხვები უნდა ახსნას. ჩვენთვის ეს 10 გამოწევა ნიშნავს 10 კონკრეტულ მნიშვნელოვან საქმეს, სადაც ჩვენ ვიმსჯელეთ ჩვენი გუნდში და ჩავთვალეთ, რომ სწორედ ეს არის ის საკითხები, რაზე მუშაობასაც ჩვენ შემოდგომაზე მოვასწრებთ. მეცაც გეტყვით, რა თქმა უნდა, 10-ზე მეტიც არის საკითხები, რაზეც პარლამენტს მოუწევს პასუხების გაცემა და კონკრეტული საქმის გაკეთება, მაგრამ სამწუხაროდ საშემოდგომო სესია არ იძლევა იმის საშუალებას, რომ უფრო მეტ მსხვილ თემაზე ვიმუშაოთ. მე ვფიქრობ, რომ უკვე წლის ბოლოს ჩვენ გვექნება საშუალება, რომ არის შაობა რო საზოგადოებას წინასწარ გეტყვით რომ არ არის გამოლიცხული რომ ვთქვათ ამ 10-დან რომელიმე საკითხი ჩვენ ბოლომდე ვერ მივიყვანოთ ესეც ბუნებრივი იქნება და ამაზეც გულწრფელად ჩვენ საზოგადოებას ანგარიშ ჩავაბარებთ. კარგით გავყვეთ მაშინ ამ გამოწევას უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ 10-დან რომელი მაგათად მოსამართლეები. იურიდიულ კომიტეტში მოსმენა გრძელდება მოსამართლეების და არის საკმაოდ საინტერესო პროცესი. გარკვეულწილად ხშირად რაღაც პოლიტიკური სეირის მომსრენიც კი ვართ. პირადად თქვენ თუ გაქვთ მიღებული გადაწყვეტილება, ვინ შეიძლება გახდეს პირადად პარლამენტის თავმჯდომარის რჩეული? ჩვენ გადაწყვეტილებას მივიღებთ მას შემდეგ, რაც დავასრულებთ თითოეული კანდიდატის მოსმენას. ხედავთ რეალურად საზოგადოებამ უნდა იცოდეს, სად ვიყავით ჩვენ, დღეს სად ვართ და ხვალსად ვინა რომ ვიყოთ თუნდაც ამ საკითხთან მიმართებაში. სად ვიყავით? ვიყავით იქ, როდესაც მოსამართლეების შერჩევის კანონმდებლობა არ არსებობდა, იყო ძალიან მარტივი ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც ყველა წინა პრეზიდენტი პარლამენტს წარუდგენდა კანდიდატურებს და პარლამენტი უდასტურებდა ამას უაპელაციოდ. მე არ მახსოვს შემთხვევა რეალურად, შეიძლება რაღაც გამონაკლისი, თუმცა ვერ ვიხსენებ ასეც, როდესაც პრეზიდენტი წარდგენ კანდიდატურაზე, პარლამენტს რაღაც წინააღმდეგობრივი პოზიცია ქონოდეს, ყველაფერს უდასტურებდა პარლამენტი და მეცაც გეტყვით, არა მარტო პარლამენტი, სამოქალაქო საზოგადოების თუ ექსპერტების თუ პოლიტიკური ოპოზიციის რეაქციებსაც თუ მოძებნით, ხომ იქაც ნახავთ, რომ დიდი კრიტიკული წინააღმდეგობა არც მათი მხრიდან არ ქონია წარსულში ამ პროცესში. ძალიან შორი წარსულიდან დაიწყეთ, იყო ისიც ქონდა, როდესაც იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ სია გამოაგზავნა ადკაციანი და ამას გარკვეულწილად ძალიან რღვევა მოყვა, ხო, ძალიან დიდი თქვენს გუნდში და საკმაოდ დიდი დაპირისპირება. რღვევაზე რა მოგახსენოთ? მე მახსოვს ოპოზიციის შეძახილები, უმრავლესობა იშლებაო, ხო გახსოვთ თქვენს? ბოლოს ისე აღმოჩნდა, რომ უმცირესობა დაიშალა და უმრავლესობა დღეს კვლავ მყარი. თუმცა უმრავლესობამაც დაკარგა წარმოდგენები. დიახ, ეს ბუნებრივია. ეხლა აქედან გაკვეთილი იყო ის, რომ ჩვენ გავითვალისწინეთ საზოგადოების აზრი ამ საკითხზე, შევაჩერეთ იმ სიის განხილვა, მივიღეთ კანონები, დავარეგულირეთ მთელი პროცედურა, გამჭვირვალეთ და დღეს ხალხი ხედავს, ჩვენი საზოგადოება ხედავს, თუ როგორ მიდის ეს პროცესი. ეხლა მეორეა, ვის რომელი კანდიდატი მოსწონს, ეს არის მეორე განჯის საგანი, მაგრამ პირველი მთავარი არის ის, რომ ქვეყანაში გაჩნდა თამაშის წესები, თუ როგორ ხდება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევა და ამას პირდაპირ ეთერში ადევნებს თვალს ყველა, კითხვებს სვამს ყველა, ნახეთ საკმაოდ ადგილიდან 4 გვარი კიდევ მოხდა ამ სიაში, ხომ? იუსტიციის მინისტრმა ჩვენთან ეთერში განაცხადა, რომ იქ არიან ადამიანები, რომელსაც ის მხარს არ დაუჭერდა. თქვენ პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თავკაცი, შეგიძლიათ უნდა თქვა, რომ თქვენ თუ არიან ეს ადამიანები, რომელსაც თქვენ პირადად არ დაუჭერთ? არიან ადამიანები ახლა წარმოდგენილ კანდიდატურებში, რომელშიც დიდი ალბათობით მე ასე ვფიქრობ, პარლამენტმა შესაძლო მხარი არ დაუჭიროს. ასე რომ ამ ერთდღიანი ინსინუაციებით, რასაც აკეთებს ოპოზიციის ნაწილი, ხო? ანუ თქვა ხვალ იწყება,
კანდიდატების გაგრძელდება განხილვა წინადღით აკეთებენ განცხადებებს რომ აი აქ 20-ვეს გაიყვანს უმრავლესობა და ესია იქნება დადასტურებული და ეს ადამიანი გახდება მაინც და მაინც წევრი უზენაეს სასამართლოს ეს ერთდღიანი პროგნოზები ხედავთ რომ მეორე დღეს უკვე აღარ არსებობს ხო რეალურად რას ამბობენ რამბობდნენ ეს პრამდე ძალიან ძნელია ხო თქვა ვინ გავა და პროცესს ხო უყურებთ თქვენ რას ამბობდნენ რომ ყველას პროგნოზი იყო რომ ეს ასე არ იქნებოდა რასაც დღეს ხედავთ ჩვენ ამბობდნენ რომ უმრავლესობა არ დასვამს კითხვებს ამბობდნენ რომ უმრავლესობა ხელს დააფარებს ვიღაცას ამბობდნენ რომ უმრავლესობა დაიცავს კონკრეტულ კანდიდატებს ერთი მითხარით რომელი იყო კანდიდატი რომელიც უმრავლესობამ დაიცვა ამ განხილვების დროს მითხარით კითხვები რომელიც არ დასვა უმრავლესობა სადაც დასასმელი იყო ეს კითხვები ხო მე შემძლე არ შეგახსენოთ რომ თაძუმაძის შემთხვევაში ოპოზიცია პირდაპირ ამბობდა რომ თათუმაძის ადვოკატობა იკისრა უმრავლესობა. მაგალითად, რაში გამოიხატებოდა? ანუ კითხვა თუ რატომ გადადის ის პროკურატურიდან სასამართლოში დასვა უმრავლესობამ. განათლებასთან დაკავშირებული კითხვა დასვა უმრავლესობამ. მის საქმიანობას დაკავშირებული კითხვები და ყველა გახმაურებულ საქმეზე დასვა უმრავლესობამ. ისევე როგორც ოპოზიციამაც, ხო, არც მათთან უნდა დავოკარგოთ ახლა თავის საქმე, მაგრამ რომელი ყოფთი ის კითხვა მაგალითად, რაც ბატონიშვილი შავა თადუმაძეს არ დაუსვეს კომიტეზე, ეგ ერთი და მეორე, ჩვენი დიპლომთან დაკავშირებით, ხო, რაზეც ადვოკატობას აბრალებდნენ. დიპლომზე პირველი კომიტეტმა გააგზავნა სხვათაშორის კითხვა, რომ იცოდეთ, ბატონმა უხანაშვილმა, ასე რომ პირველი კითხვა განათლებასთან დაკავშირებით თითოეულ კანდიდატზე დასვა უმრავლესობამ. კომიტეტის შესაბამისად ეხა მან ნურავინ თავის თავზე უნდა იბრალებს რომ თვითონ არის ამის ინიციატორი. მოდი თქვათ რომ დღეს ყველა ერთად ჩვენ პარლამენტში და პარლამენტელ პარლამენტზე ვლაპარაკობთ. მე არ მინდა რომ აქ რაღაც დავაცალკეო და ვიღაც დაუკარგო ვინმეს თავისი დასმული კითხვა თუ გაცემული პასუხი. დღეს პარლამენტი, მე პარლამენტის სახელით გესაუბრებით, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, დღეს პარლამენტი აჩვენებს მაღალ სტანდარტს მოსამართლეების შერჩევის პროცესში. ეს შეფასება გააკეთა ევროკავშირის ელჩმაც, ამ შეფასებას აკეთებენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების და მათ შორის ოპოზიციას. ნახეთ ხომ პლენარულ სხდომაზე საკმაოდ პოზიტიური გამოხმაურებები ჰქონდა. შესაბამისად ეს პროცესი წავა ასეთი სტანდარტით და ბოლოს კენჭისყრა, რომელიც სხვათაშორის ინდივიდუალური იქნება და ყველა მთელი საზოგადოება ნახავს, ვინ ვის მისცა ხმა, ამასაც ნახავს, ეს კენჭისყრა გვაჩვენებს კიდევ ერთ ტესტს გასცემს პასუხს, რასაც დღეს ოპოზიცია ამბობს, რომ ხელისუფლება გაიყვანს 20-ვე კანდიდატს და ეს არის მათი დაწერილი სია და ასე შემდეგ, ამასაც ძალიან მალე ვნახავთ, თუ ვინ გავა ამ კენჭისყრაში და ვინ ვერ გავა და მე ალბათ ჩვენ კიდე მოგვიწევს საუბარი ამ თემაზე, ხო? თქვენს ეთერში. უნდა დავაგვაროთ შედეგებს, ძალიან საინტერესოა, რომ საზოგადოება შეუძლია ნახოს რომელი დეპუტატი, რომელ მოსამართლეს კანდიდატს მისცემს ხმას. ერთ-ერთი გამოწვევა არის საარჩევნო რეფორმა. 2020-მდე სულ ცოტა დრო რჩება. უბრალოდ საინტერესოა ის გათვლები, რომელიც პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ შესთავაზა საზოგადოებას. თქვენც ასე ფიქრობთ თუ არა, რომ 60% ეს არის მიღწევადი ქართული ოცნებისთვის? მოდით პირველ რიგში ვთქვათ, ასეთ რამეზე შევთანხმდეთ. თქვენ რომელიმე პოლიტიკურ პარტიას თუ ისნობთ, რომელიც არჩევნებში მონაწილეობს წაგების მიზნით? მე არ ვიცი რა პარტიას, მაგრამ კონკრეტულ ციფრებს ვუნებრივად, რა თქმა უნდა, ჩვენი პოლიტიკური პარტიაც არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას გამარჯვების მიზნით და ჩვენი მიზანი იქნება რომ მოვიპოვოთ უმრავლესობა მომავალ საპარლამენტო არჩევნებში. ეს არის ბუნებრივი და ყველა პარტიას ექნება გეგმა რომ მოიპოვოს მანდატები პარლამენტში. ეგ ერთი. მეორე, ბატონ ირაკლი ყობახიძეს რაც ეხება, ის არის პარტიის აღმასრულებელი მდივანი, ანუ პარტიის მაღალი პარტიული თანამდებობის პირია. შესაბამისად მისი განცხადებები რა თქმა უნდა პირველ რიგში არის პარტიის ინტერესებში და მას აქვს სრული უფლება და ლეგიტიმაცია პარტიიდან რომ საკუთარი პროგნოზები გააკეთოს და თუნდაც ეს პროგნოზები დასახოს ამოცანების სახით არჩევნებში, ხო? ეს ერთი. ეხლა მთავარი რა არის? მთავარი არის აქ ამ ამბავში, ყველაზე მთავარი არის ის რომ ჩვენ როგორც პოლიტიკური პარტია პატივს ვცემთ 2020 წელს იმ გადაწყვეტილებას, რასაც მიიღებს ჩვენი საზოგადოება და ამორჩეველი. ჩვენ ვენდობთ ჩვენს ამორჩეველს და მოქალაქეებს, რასაც გადაწყვეტს საზოგადოება და რასაც გადაწყვეტს ამორჩეველი, ჩვენთვის ის იქნება მისაღები და ჩვენ შემდგომ საქმიანობას დავგეგმავთ ზუსტად ამის მიხედვით. შესაბამისად, თავი რა თქმა უნდა,
შედეგები გაირკვევა კონკრეტულად არჩევნების შემდეგ. Დანარჩენი არის პროგნოზები, ბატონი რაკობახის საკი დიდი გამოცდილება, ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოცდილება ჩვენს გუნდში არჩევნებთან დაკავშირებით. შესაბამისად, ხა მას პროგნოზები ადრეს გაუკეთებია, დღესაც გააკეთებს და სხვათა შორის ყოველთვის მაქსიმალური სიზუსტით აკეთებს ის კაცი. აქვს ამის უფლება, აბსოლუტურად ლეგიტიმური, რომ მან თავის პროგნოზები თქვას. უბრალოდ საინტერესოა, თქვენ რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ეს და რამდენად აქვს პარტიას ამის რესურსი? Მე ამ შემთხვევაში იმ აუდიტორიას, ვინც უსმენს ამ კამათს, ხომ, შედეგებთან დაკავშირებით, პროგნოზებთან დაკავშირებით, გავყოფდი ორ ნაწილად. ერთი, ეს არის ხალხი, ვინც უყურებს პესიმისტურად ამ ყველაფერს და არის ხალხი, ვინც ამ ყველაფერს უყურებს ოპტიმიზმით, იმედით და კონკრეტული გეგმებით. ჩვენ მაგნაწილში ვართ, ვინც 2020 წლის არჩევნებს უყურებს ოპტიმიზმით, გვაქვს კონკრეტული გეგმები, ეს არ არის წარსული გეგმები, ეს არის შურისძიება, როგორც ხედავთ, ეს არის კონკრეტული საქმიანი გეგმა, სადაც წერია და იქნება ეს პროგრამა მალე წარდგენილი. შურისძიება არც ერთ-ერთ ოპოზიციურ პარტიას არ აქვს. ოღონდ ეს ძალიან დაგვიანებულია, იმიტომ რომ ეს შურისძიება უკვე მათ გააკეთეს, როცა ამის საშუალება ქონდათ და ეხლა ამის საშუალება აღარ ექნებათ. ამიტომ ეხლა აწი თავის პროგრამაში შურისძიებას ჩაწერენ თუ სიკეთეზე სათნოებას, ეს არის მათი გადასაწყვეტი. ჩვენ 2012 წლიდან საზოგადოებას დავუმტკიცეთ, რომ ვართ პოლიტიკური პარტია, რომელიც საზოგადოების გაერთიანებისკენ არის ორიენტირებული. ჩვენ შურისძიება არ დაგვიწყია, არ დაგვიწყია მასობრივი დათხოვნა საჯარო მოხელეების სამსახურებიდან, თუმცა ხშირად ჩვენი უხრეებისგან უკმაყოფილებას და კრიტიკას ვიმსახურებით ამის გამო, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში, ხომ, მე ვფიქრობ, რომ კეთილსინდისიერი საჯარო მოხელეები, ვინც მუშაობდნენ სხვადასხვა ხელისუფლების დროს და მათ შორის პარლამენტში არიან, ვინც მუშაობდნენ ორი სხვადასხვა პრეზიდენტის ადმინისტრაციის პერიოდში, ხო? მე არასდროს არ ვიფიქრია და ჩვენ არასდროს არ ვიფიქრია, რომ ეს ხალხი მხოლოდ იმის გამო, რომ ქრონოლოგიურად მაშინ მუშაობდნენ პარლამენტში, გაუშვათ სამსახურიდან. მაგრამ ასეთი ფიქრები ვიღაცებს გონდათ და ცუდად დაამთავრეს, ხო, ნახეთ. ეხლა ეგ არ არის მთავარი. მთავარი რა არის? მთავარი არის, რომ ჩვენ გვაქვს მომავლის კონკრეტული ხედვა განვითარებაზე. ეს არის განათლების სისტემა, სადაც ვაპირებთ ბიუჯეტის თითქმის 25%-ის დახარჯვას და მიგვაჩნია, რომ ეს არის პასუხი სიღარიბის წინააღმდეგ, ეს არის პასუხი ოკუპაციის წინააღმდეგ და ეს არის გამოწვევაზე პასუხი საქართველო როგორ უნდა გაწევრიანდეს ევროპულ და ევროატლანტიკურ სივრცეში. მეორე, გვაქვს ინფრასტრუქტურული გეგმები, ეს არის მომავლის ეკონომიკა, აეროპორტები, საგზაო ინფრასტრუქტურა, ლოჯისტიკური ინფრასტრუქტურა, პორტების განვითარება და რა თქმა უნდა შიდა ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რომელიც ტურიზმზე არის პირდაპირ მიბმული. ჩვენ გვაქვს ასევე გეგმები სოციალურ ნაწილთან და სოციალურ პასუხისმგებლობასთან მიმართებაში და ჩვენ გვაქვს გეგმები საგარეო პოლიტიკურ კურსზე და ამოცანებთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენი სამომავლო ხედვა და ამ პროგრამას ჩვენ მალე დავდებთ და კიდევ ბევრი საინტერესო საკითხი იქნება სხვათა შორის შიგნით და გუნდიც იქნება ძალიან საინტერესო წარდგენილი 2020 წლის არჩევნებში. ამაზე დაწყებულებით ამაზე მუშაობა. მინდა გკითხოთ, იქნებიან თუ არა ახალი სახეები? შეიძლება ითქვას, რომ ქართულ ოცნებაში ფაქტობრივად ძალიან ცოტა დარჩა ის ადამიანი, ვინც ჯერ კიდევ აი სადავებთან იდგა, ხო, და დასაწყისში. ახალი სახეები თუ იქნებიან და თუ მიდის ამაზე მუშაობა? Да ту შეგიძლიათ ვინმე დაასახოთ. მე ვფიქრობ, მეცხრე მოწვევის ამ დღევანდელ პარლამენტში ქართულ მოუცნებამ აჩვენა თავის გუნდს და საზოგადოებასაც, რომ თაობების თანამშრომლობა შესაძლებელია ჩვენ პოლიტიკურ პარტიაში და ამ პარლამენტში თქვენ ხედავთ, რომ წინა პოლიტიკური თაობის ლიდერები და ახალი ლიდერები მუშაობენ ერთად საკმაოდ ეფექტურად, ხომ? მათ ხედავთ ხელმძღვანელ თანამდებობებზეც, მაგალითად, ეს არის კომიტეტის თავმჯდომარეები, ეს არის სპიკერატი, პარტი ოპოზიციებზეც ხედავთ, ჩვენ მომავალშიც გეგმავთ, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი გამოსილი პოლიტიკური ლიდერები მომავლის გუნდშიც და ასევე გავაკეთოთ გუნდის განახლებაც. ეხლა ახალ სახეებს ცოტა მაგ ტერმინს მე პირადად არ ვეთანხმები. რატომ? იმიტომ რომ თავისთავად ახალი სახე არის ალბათ ის, ვისაც პირველად ხედავს საზოგადოება. და ესეთი ადამიანების პოლიტიკაში შემოყვანა, თქვა, შეიძლება ძალიან ხელოვნური იყოს. ახლა ჩვენ გუნდში რაც მოხდა განახლება 2016 წელს, ის ადამიანები იყვნენ არა ახალი სახეები, არამედ ახალგაზრდები, ვინც შემოვიდნენ პოლიტიკაში, მაგრამ ამ ადამიანებს ჰქონდათ კონკრეტული საქმიანი გამოცდილება უკან, ხო? ერთ-ერთი ვარო ზარდიაშვილი იყო, რომელმაც დატოვა ჩვენი გუნდი და
ამოწოლოთ ეს თემა, ანუ ამ ხალხს ჰქონდა კონკრეტული წარმატებული გამოცდილება უკან, ეს იყო არასამთავრობო სექტორის ორგანიზაციების ხელმძღვანელები, ეს იყვნენ ადმინისტრაციაში საჯარო მოხელეები, ბიზნეს სექტორიდან წამოსული ხალხი, თუ მთავრობაში ვინც მუშაობდა და მთავრობიდან გადმოსული ხალხი, მე მაგალითად 4 წლის განმავლობაში ვიყავი მთავრობის წევრი და გახსოვთ გადმოვედი მე პარლამენტში, ხო? ეს მოხდება მომავალში, 2020-ში მოხდება ასეთი განახლება. Თუ თქვენ გრემბავთ ამათ დაარქვათ ახალი სახეები ასეთ ადამიანებს დაარქვით, მაგრამ ეს იქნება არა ახალი სახეები რეალურად, ვინც პირველად ნახა საზოგადოება, მაგრამ მით იქნებიან ადამიანები, ვინც უკვე გარკვეული გამოცდილება, გარკვეული წარმატებები შექმნეს და ახლა მზად არიან რომ პარლამენტში გააგრძელონ საქმიანობა, ხო? თუ ან თუნდაც მთავრობაში. ეხლა რა შეხება ბატონ მანოზარდიაშვილს რომანი პროტომა კითხავს და თუ არა ახალ სახეებს მაინტერესებს. ზუსტად ამიტომ გითხარით რომ ახალ სახეებად და ძველ სახეებად მე არ დაყოფდი ჩვენს გუნდს. რა შეიძლება ბატონ მანოზარდიაშვილს მანიცით რომ მიიღო გადაწყვეტილება საპარლამენტო მანდატის შეწყვეტაზე და გუნდი ამას ეთანხმება და ფიქრობთ რომ ეს იყო სწორი პოზიცია ვინაიდან მის წინააღმდეგ იყო მიმართული კამპანია საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში. ეს კამპანია არ წყდებოდა, ეს გადმოვიდა საპარლამენტო სივრცეში, აისახა საქმიან საკითხებზე, აისახა ურთიერთობებზე, ამიტომ ფიქრობ რომ მისი გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში პატივისცემას იმსახურებს. რა იყო ტყუილი მასთან დაკავშირებით, ეთქვენ ახსენეთ მის წინააღმდეგ კამპანია. თავარი ტყუილი ისეთ რა იყო, თავარი ტყუილი იყო რომ როდესაც კრიტიკოსები, ვინც მას აკრიტიკებდნენ, ხმას არიღებენ და ასეთ კამპანიებს არაწარმოებენ ისეთი პოლიტიკური ხელმძღვანელების მიმართ, რომლებიც დღესაც ჩანა საზოგადოებრივ ასპარესზე და რომელსაც მართლა ძალიან ძიმე პოლიტიკურ და ასევე ადამიანის უფლებების კუთხით დაშვებულ შეცდომებზე აკისრიათ პასუხისგებლობა, როდესაც იმ ადამიანებზე ვერ ვხედავთ ამ კამპანიებს, რაც იყო კრიტიკული კამპანია, ხომ, ვანოს წინააღმდეგ. და ვხედავთ ასეთ კამპანიას ვანოს წინააღმდეგ. უბრალოდ ეს არის შედარების საგანია. თუმცა ბატონო, არჩილი იყვნენ ადამიანებიც, ვინც აკრიტიკებდნენ როგორც იმ ხალხს, ვინც ახლა თქვენ ახსენეთ, ასევე ვანო ზარდიაშვილს და მის განცხადებებს, ხო? აი, კი, ცოტა იყო ასეთი ხალხი, მაგრამ უფრო მეტი იყო ის, ვინც მეც ლაპარაკობდა ვანო ზარდიაშვილზე, ნაკლებს ლაპარაკობდა სხვა პოლიტიკურ ხელმძღვანელებზე, იმიტომ რომ ვანო ზარდიაშვილი იყო რეალურად ბიუროკრატიის საშუალო დონეზე ან ქვედა დონეზე, როდესაც წინა ხელისუფლების მუშაობდა, ამხელა კამპანიის მიძღვნა მაგ ადამიანის მისამართით, ჩემი აზრით, იყო გარკვეული ასიმეტრია, რაც ახასიათებს ჩვენ პოლიტიკას და ანუ მას მიიღო ამაზე ადეკვატური გადაწყვეტილება, მე ესე ვიტყოდი. ბატონო არჩილი, ისევ რომ დაუბრუნდეთ, ნუ ის ამით გარკვეულწილად მაღლა დადგა ამ პროცესებზე, რაც მიმდინარეობდა მის წინააღმდეგ და ვფიქრობ გუნდსაც მისცა გარკვეული ასე თქვათ უპირატესობა, უპირატესობა მისცა იმით, რომ ჩვენ ყველას ვეუბნებით უკვე წლებია ერთ რამეს, რომ თანამდებობა ამ გუნდში არ არის თვითმიზანი და თანამდებობა არ არის ის, რაც ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. თანამდებობა არის საქმის კეთების შესაძლებლობა. თუ ხედავ რომ ამ თანამდებობით ამ საქმეს ვერ აკეთებ, მაშინ ალბათ უნდა მიიღო გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება მიიღო ამ შემთხვევაში ვანო ზარდიაშვილმა. თუმცა ხმებმაც მიიღეს ისიც თქვენ, ზოგადად ჩვენი დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ არის პასუხისგებლიანი პოლიტიკა, რაც ასე აკლდა საქართველოს პოლიტიკას ყოველთვის, გახსოვთ, ხო? ერთხელ ვერ ვიხსენებ, რომ რომელიმე პოლიტიკურ პირს აეხოს სრულად პასუხისგებლობა, პოლიტიკური პასუხისგებლობა თავის თავზე. დღესაც ისე ხდება, რომ უდიდეს და უმწავეს თემებს ეძახიან პატარა შეცდომებს და თუნდაც როცა თუ დღეს ვისაუბრებთ ოკუპაციის პრობლემებზე, იქაც ამის მაგალითები ნათელი არის და მე ამას შეგახსენებთ ამ საუბარს თუ გადავალთ მაგ თემაზე. მე მინდა ისევ დაუბრუნდე პროგნოზ 60% 2016 წლის არჩევნებში ქართულმა ოცნებამ პროპორციული არჩევნებში მიიღო 49%-ამდე. მაშინ დობა მართული პარტიის მიმართ შეიძლება ითქვას უფრო მეტი იყო. მაინტერესებს, რაიმე კვლევას თუ ეყრდნობა აი ეს თქვენი პროგნოზი, თქვენი პარტიის პროგნოზი, თუნდაც შიდა კვლევასა, თუ ეს არის უბრალოდ ერთი კონკრეტული პოლიტიკოსის მათემატიკური გათვლა? ჩვენ კვლევებს ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, შიდა კვლევებს პერიოდულად და კარგად ვიცით პირველ რიგში ის საკითხები,
რაც საზოგადოებას აწუხებს, ეს არის სიღარიბე, ეს არის საჭიროება, რომ ახალი მეტი ახალი სამუშაო ადგილი შევქმნათ, ეს არის ოკუპაცია და სხვადასხვა საკითხები და ასევე კარგად ვიცით ჩვენი გუნდის სხვადასხვა ლიდერების მიმართ მათი დამოკიდებულება და ვიცით ასევე ის კრიტიკული პოზიციები, რაც ჩვენს მიმართ საზოგადოებას აქვს. ეხლა, როდესაც ჩვენ საუბრობთ პროგნოზებზე, ანუ ეს არის მიზნები რეალურად, ხო? თქვა თუ ჩვენ ვიტყვით რომ მივახცეთ 51%, ეს არის მიზანი, თუ ვიტყვით რომ 60 მივახცეთ, ესეც არის მიზანი, ხო? სანამ თვითონ საზოგადოება და მოქალაქეები არ გადაწყვეტენ თუ რომელ პარტიას რამდენი პროცენტი უნდა ჰქონდეს, ბუნებრივია ჩვენ ამ მიზანს, ამ პროგნოზს ვერ დავარქმევთ რაღაც საბოლოო სინამდვილეს. ჩვენ არც გვაქვს ამის უფლება, რომ საზოგადოების ნაცვლად ჩვენ მივიღოთ პროცენტებზე გადაწყვეტილებები, მაგრამ გვაქვს უფლება, რომ გავაკეთოთ ჩვენი გათვლები. ამ შემთხვევაში გათვლები არის რაზე? პირველი, რა გვაქვს დღეს საბაზისო ნდობა საზოგადოებისგან, რაც ცნობილია რეალურად ყველა წინა არჩევნები და თქვენს თქვით, ხო, საბაზისო ნდობა არსებობს და სხვანაირად ჩვენ ლეგიტიმაცია არ გვექნებოდა. ეს ლეგიტიმაცია დღეს გვაქვს. ხა რას ხედავთ, თქვათ, გაუმჯობესების რესურს, ხედავთ იმას, რომ წარმოვადგინოთ კიდევ უფრო ძლიერი გუნდი და წარმოვადგინოთ კიდევ უფრო ეფექტური პროგრამა სამომავლოდ. და მესამე კიდე რასაც ხედავთ მნიშვნელოვანს, ეს არის ჩვენ გვინდა ძალიან რომ კიდევ უფრო მეტად გადაერთოს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი პოლიტიკური სისტემა უფრო მშვიდ და საქმიან პოლიტიკაზე. ჩვენი პასუხები მეტწილად იქნება საქმიანი, ჩვენი პასუხები პოლიტიკურ შემოტევებზე იქნება მშვიდი, იქნება არგუმენტირებული და იქნება გაწონასწორებული. ეს არის თუ ხედავთ თქვენ დღეს ჩვენი პოლიტიკური ლიდერშიპის ქცევას, თუ ხედავთ ჩვენს რეაქციებს, მე მგონი ეს არის, გნებავთ აიღეთ პრემიერ-მინისტრი, ქალაქის მერი, პარტიის თავმჯდომარე და პარლამენტის ხელმძღვანელი პირები, ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, პრინციპული დამოკიდებულება მომავლის მიმართ. ჩვენ არ გვინდა რომ მომავალი დავაყენოთ კითხვის ნიშნის ქვეშ, მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცა ფიქრობს, რომ ჩვენზე პიროვნული შემოტევებით შესაძლებელია, რომ საერთო საქმე გააფუჭოს. ვერ არ მივცემთ ამის საშუალებას. გასაგებია, ბატონო არჩილ, ერთი კითხვა მინდა დაკისოთ ასევე აი ამ არჩევნებთან დაკავშირებით. საარჩევნო გამოცდილებას თუ გადავხედავთ ბოლო არჩევნებში, ქართული ოცნება ოპონენტის წინააღმდეგ თავალი არგუმენტი იყო გამლილი სისხლიანი 9 წელი. და ზუსტად ამაზე იყო აპელირება, რომ აი თუ არა ჩვენ, თუ არა ეს კონკრეტული პოლიტიკოსი, მაშინ დაბრუნდებიან ნაციონალური მოძრაობის წევრები და ქვეყანა ისევ სისხლიან რეჟიმში დაბრუნდება. ეს იყო ძირითადი რიტორიკა. საინტერესოა, აი ახლა როგორი იქნება თქვენი სტრატეგია? ისევ 9 წელზე იქნება აპელირება თუ რამე სხვა უფრო საინტერესო შესთავაზებ დაუმრჩევას? მე მგონი აქამდე მაგაზე ბევრი ვისაუბრეთ, ანუ თქვა დაწყებული მოკლევადიანი გეგმებით, აგერ პარლამენტს აქვს თავისი. თუმცა როგორც კი იწყება წინასარჩევნო კამპანია, აქტიურდება ეს თემა, რომ აი ნაცები ბრუნდებიან. მართალია. ოპოზიციის ნაწილი აკეთებს პოლარიზაციას, ეს არის მათი ტაქტიკა და ხშირად ჩვენ გვიწევდა წარსულ არჩევნებში ამაზე პასუხის გაცემა, ვინაიდან ალბათ საზოგადოებაც არ შეეგუება იმას, რომ ადამიანები, ვისაც ხელები აქვთ გასვლილი ძალიან ძიმე დანაშაულებში, მორალს გვიკითხავდნენ საარჩევნო თუნდაც საარჩევნო კამპანიის დროს. მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, რომ 2020 წლის არჩევნებში ჩვენ დიდ ენერგიას, უფრო დიდ ენერგიას დაუთმობთ მომავალს, დაუთმობთ იმ პოლიტიკოსების და იმ თანაგუნდელების გაცნობას ჩვენი საზოგადოებისთვის, ვინც ფიქრობთ, რომ მომავლის პოლიტიკაში იქნებიან და დაუთმობთ იმ პროგრამის გაცნობას, რის გაკეთებასაც ჩვენ ვაპირებთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის აქტიური ნაბიჯები განათლების სფეროში, ინფრასტრუქტურის სფეროში, ეკონომიკური და განსაკუთრებით მე მინდა ხაზგასმით თქვა, ეს არის ბიზნესში ახალი კლასის შექმნა, ახალგაზრდების შემოყვანა ბიზნეს სექტორში, რომ ახალგაზრდებს გაუჩნდეთ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა და მეტი იმედი, რომ ამ ქვეყანაში შეუძლიათ თავისი შრომით მიაღწიონ თავის მიზნებს და შეისრულონ თავისი ოცნებები, თუნდაც ზოგჯერ პატარა, მაგრამ მათთვის მნიშვნელოვანი. ჩვენ გვინდა, რომ ეს შესაძლებლობა შექმნათ. ნახეთ ალბათ ბიუჯეტს, 19 წლის, 20 წლის ბიუჯეტებს, ნახეთ, თქვა, ერთ-ერთი ამის კარგი მაგალითი არის
ვთქვათ, ტექნოპარკი, სადაც გადავეცით 100.000-იანი გრანტები ახალგაზრდებს, რომლებიც იწყებენ ბიზნესებს და ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა მათთვის, რომ ახალგაზრდებმაც შექმნან ბიზნესი და ახალგაზრდებმაც შექმნან დოლათი და თვითონ დააფინანსონ საკუთარი მიზნები და საკუთარი ოცნებები შეისრულონ და გვინდა რომ ახალგაზრდები უფრო მეტად კიდევ შემოვიდნენ პოლიტიკაში. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, პოლიტიკა თვითმიზანი არ შეიძლება იყოს მთელი საზოგადოებისთვის. პირიქით, ანუ პოლიტიკა და ბიუროკრატია უნდა იყოს ნაკლები და კერძო სექტორი, ბიზნესი, ის სადაც დოლათი იქნება, უნდა იყოს ბევრად უფრო მეტი და ეს არის ის საიტკენას ჩვენ ვიმოძრავებთ განათლებით, ინფრასტრუქტურის შექმნით, ბიზნეს ინიციატივების დაფინანსებით, მათ შორის აწარმოე საქართველოს ფარგლებში და ვფიქრობთ რომ უფრო მეტი ადამიანი აღმოაჩენს თავის თავს მომავლის საქართველოში, სადაც იქნება უფრო საქმიანი პოლიტიკა, მაგრამ ასევე საქმიანი ადამიანები იქნებიან უფრო წარმატებულები კერძო სექტორში. ბატონო, როგორც მეუბნებიან ახლა რეკლამის დროა, ჩვენ რეკლამის შემდეგ ბრუნდებით ეთერში. Reklamis შემდეგ ჩვენ კვლავ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ჩვენი სტუმარია პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე. ბატონო არჩილ, ჩვენ საუბრობთ საარჩევნო თემატიკაზე და განვაგრძოთ იგივე თემატიკით. საინტერესოა კოალიციური თქვენ შესაძლოა მოუწიოს ხო ქართულ ოცნებას მოლაპარაკების მაგიდესთან დაჯდომა და კოალიციურ მთავრობაზე კონსულტაციები. თუ არსებობს წითელი ხაზები და რა თქმა უნდა ალბათ არსებობს და უკვე თუ გაქვთ კონტურები, ვისთან შეიძლება მოლაპარაკება და ვისთან არა. როგორც გითხარით, ჩვენ ვენდობთ ჩვენი მოქალაქეების არჩევანს, რასაც გადაწყვეს ჩვენი საზოგადოება, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ჩვენი მოქალაქეები 2020 წლის არჩევნებში, ჩვენ პატივცემ, ჩვენ ვენდობთ ჩვენს მოქალაქეებს და ამის მიხედვით დავგეგმოთ ჩვენ შემდგომ საქმიანობას. როგორც გითხარით, ალბათ როგორც ყველა პარტია თემ სოფლიოში არჩევნებში ჩვენს მონაწილეობას ვიღებთ იმისთვის, რომ გავიმარჯოთ, მივიღოთ უმრავლესობა და შევძლოთ მომავალში მთავრობის ფორმირება და პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება ჩვენს თავზე. მეორეს ხრივ რა ხდება თუ ვერიღებთ ამ მეორეს ხრივ საზოგადოებამ დაინახა, რომ სწორედ ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ზალა, რომელიც ამ ბოლო 20 წლის მანძილზე პირველად ხელისუფლებაში ყოფნის დროს შეცვალა კონსტიტუცია ისე, რომ ეს არ ყოფილიყო მორგებული კონკრეტული ერთი ხელისუფლების საჭიროებებზე, შეცვალა კონსტიტუცია ისე, რომ მომავალში ალბათ თეორიული შანსიც კი ძალიან ცოტა რჩება, რომ ვინმე მიიღოს ჭარბი უმრავლესობა პარლამენტში, საკონსტიტუციო უმრავლესობა და ალბათ ეს ბოლოჯერ მოხდა ამ პარლამენტში, როდესაც ჩვენ გვქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა, შესაბამისად ახლა მომავალი პარლამენტი რო იქნება უფრო დაბალანსებული პოლიტიკურად და უფრო პლურალისტური იქნება, მაღალი ალბათობით ეს უკვე ასეა, იმიტომ რომ საკონსტიტუციო რეფორმამ ამისი საფუძველი შექმნა. ჩვენ ახლა მუშაობთ ოპოზიციასთან ერთად საარჩევნო რეფორმაზეც, ჩვენ გვინდა შევცვალოთ პარტიების დაფინანსების წესი, ჩვენ გვინდა მედიაში დროის განაწილების პრინციპი უფრო სამართლიანი და გამჭვირვალე გავხადოთ, ჩვენ გვინდა კამპანიის თამაშის და წესები, კამპანიის ჩატარების წესები შევცვალოთ და ჩვენ გვინდა რომ ეუთოსის რეკომენდაციები, რაც იყო გაცემული ბოლო საპრეზიდენტო არჩევნების დროს, შევასრულოთ მაქსიმალურად. ამაში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ ოპოზიციამაც აიღოს თავის პასუხისმგებლობა, მაგრამ მეტი პასუხისმგებლობა არის ჩვენზე და ჩვენ ამისთვის მზადყოფნას გამოვთქვამთ. ეს პროცესი მიდის, როგორც ხედავთ, საკმაოდ კონსტრუქციულად ჯერჯერობით. რაც შეეხება კოალიციას, კოალიციის ალბათობას, რა თქმა უნდა, შემდეგი არჩევნები გულისხმობს და მე ვფიქრობ კოალიციას ვინ ვისთან შექმნის, ეს იქნება მეტწილად დამოკიდებული არჩევნების შედეგებზე. არჩევნების შედეგებს, როდესაც პარტიები ნახავენ და დაითვლის საარჩევნო ადმინისტრაცია, მერე უფრო რეალური გახდება მოლაპარაკების მაგიდასთან დასტრომა. თუმცა პროგნოზის გაკეთება ისე როგორც 60%-თან დაკავშირებით აქაც იოლია, ნუ არ არის რთული. ჩვენი პროგნოზი არის ისო, ჩვენ ვიბრძოლებთ უმრავლესობის მოსაპოვებლად. თუ ამ უმრავლესობას ვერ მივიღებთ, მაშინ რა კიდევ ერთხელ გეუბნებით ჩვენ ვენდობით ჩვენს მოქალაქეებს და პატივს ვცემთ ნებისმიერ გადაწყვეტილებას, რასაც ჩვენი საზოგადოება მიიღებს. თუ საჭირო იქნება კოალიცია, რა თქმა უნდა, ხელოვნურად ამ პროცესს ჩვენ არ დაბლოკავთ და ვერავინ ვერ დაბლოკავს, თუ ამ კოალიციის შექმნა იქნება შესაძლებელი, ეს კოალიცია შეიქმნება. ვერ გეტყვით წინასწარ, ვნახოთ რომელი პოლიტიკური პარტიები შევლენ პარლამენტში. ყველა კვევით ნაციონალურ მოძრაობას, ოპოზიციურ პარტიებს შეხვდით კოალიციას, მე მგონი ამას შეიძლება არავის არეპარება. თუ ვინმე კიდე ფიქრობს, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, რომ ამის ალბათობა არსებობს, მე ვეტყვი რომ ამის ალბათობა არ არსებობს.
გასაგებია გადავიდეთ შეწყალების საკითხზე, რომელიც ბოლო კვირების განმავლობაში იყო ძალიან სკანდალური, განსაკუთრებით მარიამობის შეწყალებას ვგულისხმობ. Მე დაახლოებით რაც მომისმენია, მე უმრავლესობის ლიდერების განცხადებები და წარმომადგენლების განცხადებები, მესიჯი არის ის, რომ ოპონენტებს აქვთ ორმაგი და სამმაგი სტანდარტი, ისინი აკრიტიკებდნენ, არაკრიტიკებდნენ ერთს, აკრიტიკებდნენ მეორეს, რომ დავანებოთ თავი აი სააკაშვილის, მარგველაშვილის შეწყალებებს. Თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ? Შესაძლებელია ხედავთ თუ არა ამაში რამე დანაშაულის ნიშნებს ამ შეწყალებაში, რომელიც ეკუთვნის სალომე ზურაბიშვილს? Დიდი მადლობა. მე სამ რამეზე გამომახვილებდი ყურადღებას თუ შეწყალებაზე მეკითხებით. Ანუ პირველი არის ის, რომ რეფორმები, რომელიც ჩვენ გავატარეთ 2012 წლიდან, რეალურად შეწყალების მნიშვნელობას თვითონ ძალიან ამცირებს. ამით არის განპირობებული ის, რომ მაგალითად პრეზიდენტ სააკაშვილის პერიოდში იყო ძალიან ბევრი შეწყალების გადაწყვეტილება, პრეზიდენტ მარგველაშვილის პერიოდში იყო დევრად ნაკლები გადაწყვეტილება და პრეზიდენტ ზურაბიშვილის პერიოდში არის კიდევ უფრო ნაკლები გადაწყვეტილება მიღებული ამ კუთხეზე. ეს რატომ არის? მეხა მე ვესები მოკლე ანალიზი გითხრათ, იმიტომ რომ ამ სფეროში მუშაობდი და მინდა რომ თქვენი და საზოგადოება მიიცოდეთ ამის შესახებ. ნახეთ, პირველი, ჩვენ გავაკეთეთ პენიტენციური სისტემის რეფორმა. საქართველო იყო საჯელახსრულების სისტემაში მსჯავრდებულთა რაოდენობით მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე მოსახლეობაზე გადათვლით, რაც ბუნებრივია იყო ძალიან ცუდი შედეგი, რაც ნიშნავს, რომ სახელმწიფო ყველა შემთხვევაში საჭიროების თუ ამის არსაჭიროების დროს იყენებდა პატიმრობას თავის მოქალაქეების მიმართ. ამან გამოიწვია გადატვირთულობა და ამას მერე ზევიდან დაემატა ის, რომ წინა ხელისუფლება ადამიანის უფლებებს სცემდა ნოლს, რეალურად ნოლი ღირებულების პატივს და ამან მიგვიყვანა ძალიან სერიოზულ პრობლემებთან. ეხლა ნახეთ რა მოხდა. საჯელახსრულების სისტემაში გაკეთდა რეფორმები. განიტვირთა საჯელახსრულების სისტემა, დაიხურა სამი უმძიმესი დაწესებულება და სამაგერად აშენდა 4 ახალი დაწესებულება. პატიმრებს გაუჩნდათ საშუალება, რომ შაბათ-კვირას წავიდნენ და ოჯახში გაატარონ 2 დღე. არ ვიცი, შეიძლება თქვენ ამის შეხებს ის, მაგრამ საზოგადო მარის ალბათ ბევრ მაჩვენო მოქალაქემ, რომ დღეს პატიმრებს აქვს საშუალება, რომ შაბათ კვირას დატოვონ საჯავახურებს და საპატიმრო და სახლში გაატარონ ეს 2 დღე. ამის გარდა შემოვიღეთ ელექტრონული პატიმრობა სამაჯურით, როდესაც შეუძლია შედარებით ნაკლებს არისკო დანაშაულის ჩამდენ პირს, რომ განსაზღვრულ ადგილას და არა საპატიმროში მოიხადოს საჯელი. ჩვენ გამოვიყენეთ აქტიურად, ვიყენებთ პირობით ადამიანზე გათავისუფლების მექანიზმს, ყოველ შემთხვევაში რო ნახოთ სტატისტიკა, დიამეტრალური განსხვავებაა. ჩვენ გავხსენით დაწესებულებები, სადაც ადამიანებს შეუძლიათ სწავლა, შეუძლიათ პროფესიული უნარების მიღება, დასაქმება და გავხსენით დაწესებულებებში ორვარსკვლავიანი მონიტორინგი, ესე ვთქვათ, სასტუმროს ინფრასტრუქტურა, არ აღურეთ რატო ვეუბნებით. ნახეთ, შეწყალებებზე და პრეზიდენტის როლზე. მაგამდე მივალ, მაგრამ რა მინდო და მეთქვა. ამ მექანიზმებმა რეალურად შეწყალების დანიშნულება როგორც ასეთი ძალიან მკვეთრად შეამცირა, ხო? ეხლა მეორე. დღეს პრეზიდენტ ზურაბიშვილის გადაწყვეტილებები გახდა კრიტიკის ობიექტი. ხა პირველ რიგში მე ამას დავარქმევ სამმაგ სტანდარტს და ნახეთ რატო. როდესაც ქართული ოცნება აკრიტიკებდა ბატონი სააკაშვილის გადაწყვეტილებებს შეწყალებებზე, მაშინ აი ეს პოლიტიკური ჯგუფი და დღევანდელი კრიტიკოსები, მე არ მახსოვს არც ერთხელ, მე მუშაობდი მაშინ ომბუდსმენის აპარატში ბატონ სოზარ სუბართან, არ მახსოვს რომ ამ ხალხს ერთხელ მაინც კრიტიკული პოზიცია ქონოდათ, აი დღეს რომ აკრიტიკებენ ხალ ბატონ ზურაბიშვილს ყველაზე ხმამაღლა, არ მახსოვს ეს ხალხი. მეორე, როდესაც ჩვენ ვაკრიტიკებდით პრეზიდენტ მარგველაშვილს თავისი გადაწყვეტილების გამო, აი ეს ხალხი იყვნენ ზუსტად ვინც გამოდიოდნენ და რას ამბობდნენ, რომ ოცნება თავს ესხმის პოლიტიკურად პრეზიდენტს. ეს ორმაგი სტანდარტი, სამმაგი სტანდარტი არის, რომ დღესაც ეს ხალხი, ვინც მაშინ პირველად ხმას არიღებდა, მეორეჯერ პოლიტიკურ თავდასხმებში გადანაშაულებდა, დღეს იგივეზე, ზუსტად იგივე ამბავზე ის ამბობენ, რომ დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს გამოძიება ქალბატონი პრეზიდენტის ნამდე. ყოველგვარი სტანდარტები, აი ამ სამ ეს სამაგი სტანდარტები რომ გადავდოთ გვერდზე, ჯერ გეტყვით რას ფიქრობ და მერე გეტყვით რას არ ფიქრობ. ეს არის თუ არა კითხვები ამ შეწყალებებში? კითხვები არა, მხოლოდ კითხვები, მე ჩემი პოზიციას მაქვს ამ შეწყალებებზე, ეს თქვი არა ერთხელ ეთერში და მე ვფიქრობ პოლიციელ თუნდაც პოლიციელის სკოლთან
დაკავშირებული გადაწყვეტილება ჩემთვის პირადად იყო მიუღებელი და მომავალში იქნება ასეთი გადაწყვეტილება მიუღებელი. მაგრამ აქ თავი ის კი არის ჩემთვის რა არის მიუღებელი. თავი არის ის რომ საქართველოს კონსტიტუცია საქართველოს პრეზიდენტს აღჭურავს დისკრეციული უფლებით რომ მან მიიღოს შეწყალებაზე გადაწყვეტილებები. რა თქმა უნდა მას აქვს პოზიტიური ვალდებულება რომ აუხსნას საზოგადოებას თუ რატომ იღებს ამა თუ იმ გადაწყვეტილებას თუ კითხვები გაჩნდება რომელიმე თან მიმართებაში, მაგრამ მას ამ გადაწყვეტილების მიღების უფლება კანონის თანახმად აქვს. ისე როგორც ქონდათ წინა პრეზიდენტებსაც და აკრიტიკებდით თქვენ ამ პრეზიდენტებს. ვაკრიტიკებდით და ახაც ჩვენ ქონდა კრიტიკული პოზიცია, მე მგონი კიდევ ერთხელ დაინახა საზოგადოებამ რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენი პოლიტიკური პარტია ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს ეხმარებოდა არჩევნებში როგორც დამოუკიდებელ კანდიდატს, ამბობდნენ რომ პარტია იქნება ყოველთვის ლოიალური მის მიმართ და მომავალში ეს პარტია შეუქმნის პრეზიდენტს იმუნიტეტი და ის ზეპარტიული ვერ იქნება. ზუსტად აი ამ შემთხვევაში სამწუხარო რომ ამ შემთხვევა, მაგრამ მაინც ამ შეწყალების შემთხვევაში საზოგადოებას დაანახა რომ პრეზიდენტი აღმოჩნდა ზეპარტიული და აღმოჩნდა ყველა პოლიტიკური პარტიის ხომ არ არის ახლოს ის დრო როდესაც ოცნება მის მიერ მხარდაჭერილ პრეზიდენტს გაემიჯნება. უბრალოდ გამიჯნა მოდით ესე ვთქვათ, გამიჯნული პრეზიდენტი არის საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით, რომელიც ჩვენ მივიღეთ და შევცვალეთ. ის არის ზეპარტიული ფიგურა, ის არ არის რომელიმე პარტიის პრეზიდენტი და არის გამიჯნული და კიდევ ერთხელ ვამბობ, ის მაღალ ადგას პოლიტიკურ დღესასრიგებს და ამ კონკრეტულმა შემთხვევამ დაანახა, რომ არამხოლოდ ის დგას ზეპარტიულ პოზიციაზე კონსტიტუციით, არამედ პარტიებიც, მათ შორის ის პარტია, ვინც ხარს უჭერდით და მართველი პარტია, ვინც ხარს უჭერდა პრეზიდენტს, ის პარტიაც კი თავის თავს სრულ უფლებას აძლევს რომ პრეზიდენტი გააკრიტიკოს თუ მისი გადაწყვეტილება არის მიუღებელი. ეხა აქ მინდა დაუბრუნდე რას. პირველ რიგში ამ ამბავს თუ არ მოვაცილეთ ჩვენ სამმაგი სტანდარტის მატარებელი ხალხი, რომელიც სამ ზუსტად იგივე შემთხვევაში სხვადასხვანაერად აკრიტიკებდა გადაწყვეტილებას. სწორედ ამოსtildeობდი ბატონო, ეს უნდა ზუსტად ეს სამმაგი სტანდარტი გავიხსნა და გვესაუბრა ამაზე. ეს ხალხი უნდა მოხსნათ ამ სიტუაციიდან, იმიტომ რომ ისინი არიან სუბიექტურები, უსამართლოები და მე ვფიქრობ უპრინციპოების, იმიტომ რომ არ შეიძლება 10 წლის მონაკვეთში ერთი და იგივე საკითხზე ქონდეს სამი სხვადასხვა პოზიცია. ეს ელემენტარულად სამარცხვინოც კი არის, მე რომ მკითხოთ, ძალიან სამარცხვინოა. შეიძლება თუ არა საქმე მიდეს პრეზიდენტის იმპიჩმენტამდე. თუ კი პროკურატურამ გამოძიებით დაადგენს, რომ საქმე გვაქვს დავუშვათ კორუფციას. გეტყვით, ნახეთ, თუ დანაშაული არის ჩადენილი, რა თქმა უნდა, ამ დანაშაულს უნდა მოყვეს რეაგირება და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში პროკურატურა აწარმოებს გამოძიებას და ეს არც ერთი ცალკეული პოლიტიკოსის მისაღები გადაწყვეტილება არ არის. ეს გამოძიება რით დასრულდება? უნდა დასრულდეს ეს გამოძიება და კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. მეორე ამბავი არის აქ რა? რა არის პრეზიდენტის პოზიცია? ანუ პრეზიდენტმა თქვა, მე როგორც საპარლამენტო ხელისუფლების წარმომადგენელი ისე გესაუბრებით, პრეზიდენტმა თქვა, რომ რადგან ეს გახდა პრობლემა, მე მინდა რომ მომავალში თქვათ, დავაზღვიოთ ჩვენი სისტემა, დავაზღვიოთ გადაწყვეტილების მიღების პროცესი ამ შესაძლებლობ ამ ალბათობებისგან, რაც ახლა მოხდა. რა ფორმით შეიძლება ჩაერიოს პარლამენტი ამ პროცესში, ვინაიდან ეს არის კონსტიტუციით განსაზღვრული უფლებამოსილება პრეზიდენტისთვის? თქვენ რა ფორმით ერევა პარლამენტი? ნამდვილად მასეა, სხვათაშორის კარგია რომ თქვენ როგორც ჟურნალისტი ამაში ერკვევით, იმიტომ რომ ბევრი მიიჩნევს რომ ეს არის პარლამენტის პრეროგატივა რომ პრეზიდენტს დაუდგინოს წესები თუ რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. ეს კითხვა გაჩნდა მას შემდეგ რაც პარლამენტს მიმართა სალომე ზურაბიშვილმა და პარლამენტს მიმართა საკონსულტაციოდ პრეზიდენტმა. ჩვენ რა თქმა უნდა მზადყოფნა გამოვთქვით მაშინვე რომ საკონსულტაციო რეჟიმში პრეზიდენტს მივაწოდოს ჩვენი მოსაზრებები და ჩვენი პოზიცია თუ როგორ უნდა იყოს კრიტერიუმები ჩამოყალიბებული, მაგრამ საკანონმდებლო თვალსაზრისით ეს რეგულირდება პრეზიდენტის ბრძანებულებით და შესაბამისად თუ ის გადაწყვეტს რომ შეცვალოს შეწყალების პროცესში წესები, მან უნდა თვითონ შეიტანოს პრეზიდენტის ბრძანებულებაში ცვლილებები და ჩვენ უკვე გამოგვეგზავნა მისგან გარკვეული სამუშაო ვარიანტები, ჩვენ პოზიციებს მივაწვდით ქალბატონ სალომეს. ანუ კონსულტაციები დაწყებულია, ჩვენ გვინდა რომ ეს საკითხი გადავაზღვიოთ მაქსიმალურად, რაც შეიძლება მომავალში, თუ კიდევ ერთხელ ვამბობ,
Saakashvilis periodchi iqo zalyan bevri gadaqvetileba, Margvelashvilis periodchi iqo bevrat naklebi vidre Saakashvilis dros, prezident Zurabishvilis pirobebshi aris bevrat upro diametralot naklebi gadaqvetilebebi sheqalebis miqebuli. Tumtsa im shemtkhovashi meoreshi da mesame shemtkhovashi es gadaqvetilebi gaxda kritikis sagani, rats miutiteps imaze, rom sheqaleba rogorts mekanizmi nenela qargavs dziritad datvirtvas, rats khonda mas ჩვენს მარცხაჯულების სისტემაში, იმიტომ რომ როდესაც ამდენი ალტერნატივები არსებობს, როდესაც სისხლის სამართლის პოლიტიკა ბალანსდება და სტრასბურგში საქმეების ესეთი კლებაც, რაც პირველ წლებში იყო 60%-იანი კლება 2013-16 წლებში 60%-იანი კლება იყო სტრასბურგში შეტანილი საჩივრების, რაც მიუთითებს იმას, რომ ქვეყანაში მარცხაჯულების პროცესი უფრო სამართლიანი გახდა. სულ ყოფილი კი არ გახდა, უბრალოდ უფრო სამართლიანი გახდა. წინ გვაქვს ჩვენ კიდე საქმე, რეფორმები უნდა გავაკეთოთ და შეწყალების მექანიზმიც უნდა იყოს გონილურ ფარგლებში გამოყენებული მომავალში. თუმცა ეს მასიური მექანიზმი ვეღარ იქნება, იმიტომ რომ თანამედროვე სისტემებში ხო რო ნახოთ ამერიკის შეერთებული შტატები, დასავლეთ ევროპული სახელმწიფოები, შეწყალების გადაწყვეტილების რაოდენობა არის მცირე. თქვენ ახსენეთ, რომ კითხვები თქვენს გაქვთ ისე, როგორც იმპიჩმენტზე არ ყოფილა პოლიტიკური დისკუსია ჩვენს გუნდში პირდაპირ გეტყვით და ამ წუთებში რაღაც გეგმა, რომ შესაძლოა აქამდე მივიდეს. ამ წუთებში რაღაც გეგმა, პოლიტიკური გეგმა, რომ იმპიჩმენტი დაიწყოს, ასეთი გეგმა არ ყოფილა, მათ შორის ოპოზიციას პირდაპირ გეტყვით, რომ შიგნით რამე პორპარტიულ დიალოგებში ესაკითხი არ დაუყენებიათ. გდაველოდოთ გამოძიებას, პრეზიდენტმა თვითონ მიმახსოვს, რომ პირველივე რეაქცია გააკეთა, რომ ჩატარდეს გამოძიება და გაირკვეს რა მოხდა და შემდეგ უკვე შეგვიძლია ნახოთ ამ პროცესში ვინ როგორ იმუშავა და ვინ მოამზადა ის გადაწყვეტილებები, რომელსაც პრეზიდენტმა მოაწერა ხელი. ბატონ არჩილ, თქვენ თქვით, რომ თქვენს გაქვთ კითხვები და გამოძიება მიდის. კიდევ ერთ გამოძიებასთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ, ეს არის 20 ივნისის საქმეზე გამოძიება 225 მუხლით, ჯგუფური ძალადობის ორგანიზება, ხელმძღვანელობა და მასში მონაწილეობა. საზოგადოებაში არაერთგვაროვანი რეაქციები იყო და გარკვეული ძალიან ბევრი შეკითხვა დაისვა იმასთან დაკავშირებით, რომ საგამოძიება უწყებას დაზარალებულ ყავს ცნობილი 67 სამართალდამცველი და მხოლოდ 4 მოქალაქე. თქვენ თუ გაგიჩნდათ ამასთან დაკავშირებით კითხვები, რატომ 4 მოქალაქე? მე მაქვს არა კითხვები, არამედ პოზიცია მაქვს მე ამასთან დაკავშირებით. ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ პირველ რიგში ძალიან სამწუხარო იყო, რაც მოხდა 20 ივნისს და ძალიან სამწუხაროა. გულდასაწყვეტია ის, რომ ამ აქციის მეორე ნაწილში საღამოს დაშავდნენ ჩვენი მოქალაქეები, დაშავდნენ ახალგაზრდები, ჟურნალისტები, პოლიციელები, 80-მდე პოლიციელი დაშავდა ასევე და ძალიან სამწუხაროა, რომ ახალგაზრდების გულწრფელი პროტესტი, რაც იყო დილიდან 20 ივნისის დღის პირველ ნახევარში, სამწუხაროდ გარკვეულმა პოლიტიკურმა ჯგუფმა დღის მეორე ნახევარში გამოიყენა პარლამენტზე ძალადობრივი შეტევისთვის. მე პირდაპირ გეტყვით, რომ სოფლიოში არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო და არც ერთ დემოკრატიულ სახელმწიფოში მოქალაქეებს არ სურთ, რომ თავისი ქვეყნის პარლამენტზე ძალადობრივი შეტევა ნახონ. არ სურთ, რომ ასეთი შეტევით რამე ცვლილება მოხდეს ქვეყანაში. ჩვენ დღეს ქვეყანაში გვაქვს 2019 წელი. ახლა თუ ვინმე ერევა წლები და ეს გონია 2003 წელი, ან გონია 90-იანი წლები, სადაც საარჩევნო ყუთის გვერდის ავლით ცვლილებებს აკეთებდნენ, დღეს ეს ვერ მოხდება. ეს ქვეყანა დღეს განვითარების სხვა ეტაპზეა და პირველ რიგში ქვეყანაზე კი არა, საზოგადოებაზე რო ვისაუბროთ, საზოგადოებას არ სურს ისეთ ქვეყანაში ცხოვრება. ნახეთ, აი თქვენ რომ დაფიქრეთ, ახლა 2 წამი სანამ მე ვამბობ, ან რომელიმე პედაგოგს, ან რომელიმე ბიზნესმენს, ან რომელიმე პენსიონერს, ან ჯარისკაცს, ან პოლიციელს, ან ჟურნალისტს, თუ უნდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც ერთ პოლიტიკურ ჯგუფს და განსაკუთრებით იმ პოლიტიკურ ჯგუფს, ვისაც უმძიმეს დარღვევებში აქვს მოყვება მემკვიდრეობად, რომ ერთ საღამოს ახალგაზრდების გამოყენებით ქვეყნის პარლამენტში შეიჭრას და ქვეყანაში შეცვალოს განვითარების პროცესი და ქვეყნის პოლიტიკური მომავალი. ვინმეც უნდა ესე სახელმწიფოში? აი ხო ხედავთ, ქვეყნის კი მეთანხმები და ის რომ შტურმით არის ნებისმიერი, მაგრამ აქ ხარამაზია საუბარი, აქ არის დაზარალებულ ადამიანებზე საუბარი, რეაგირების ნაწილზე, ხო? და სწორედ ამაზე გეკითხებით, რატომ 4 ადამიანი, როდესაც დაშავებული პოლიციელები იყვნენ, დაშავებული
67 პოლიციელი დაშავდა, ეს ძალიან ცუდია, თუმცა მოქალაქეებიც დაშავდნენ ის. პოლიციელების მოქალაქეები არიან. რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვაბობ მომიტინგებსთან დაკავშირებით. ყველა დაზარალდა. ისინი ამ პროცესში. ყველა დაზარალდა და რატომ მხოლოდ 4 ამას გეკითხებით? გეტყვით, ამ ეს არის რეაგირების ნაწილი, მე გითხარით შეფასებითი ნაწილი, რომ არც ერთი დემოკრატიული ქვეყანა არ მოითმეს თავის პარლამენტზე ძალადობრივ შეტევას ერთი პოლიტიკური ჯგუფის თუნდაც ორი პოლიტიკური ჯგუფის ორგანიზებით, არა აქვს მაგას მნიშვნელობა, ხო? ეს ერთი საკითხი. ეხა მეორე საკითხი. ჩვენი მთავარი საზრუნავი პირველივე დღეებში იყო ამ ხალხის სამედიცინო დახმარება და მათი რეაბილიტაცია მაქსიმალურად რაც შეიძლებოდა. მე პირადად გახლდით და მთავრობის წევრების ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ ამაზე ზრუნავდით და ვინახულეთ მოქალაქეების დაშავებული მოქალაქეები. კიდევ ერთხელ ძალიან გულასაწყვეტია და გული მტკივა რომ ეს მოხდა. ეხა რეაგირების ნაწილი. ნახეთ, რა იყო ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მოვალეობა. სახელმწიფოს მოვალეობა იყო რომ დაეცვა საზოგადოებრივი წესრიგი, დაეცვა თავისი საკონსტიტუციო ინსტიტუტი და დაეცვა ფრთხოვება, ხო? აბსოლუტურად გეთახმებით ბატონო არჩი, მაგრამ იგივე შესაძლებელი იყო ეს მომხდარიყო წყლის ჭავლით. არ ვიცი. ეს არის თქვენი ვარაუდი, რომ შესაძლებელია მომხდარიყო. არა, სროლით და დაეცვა, ხო? ყველაფერი შესაძლებელია მომხდარიყო, მაგრამ ჩვენ ხო ეხა იმაზე არ ვჯელობთ რა შესაძლებელი რა იყო. ჩვენ ვჯელობთ რაც უკვე მოხდა და ამას უკან ვეღარ დავაბრუნებთ, ამიტომ გულწრფელები უნდა ვიყოთ და გავაკეთოთ სწორი შეფასებები მომხდარზე. სწორი შეფასებები. ამას გეკითხებით, რამდენად სწორია შეფასება, როდესაც 4 მოქალაქე. სწორი შეფასებები არის შემდეგი. არის დაზარალება. სწორი შეფასებები არის შემდეგი. სწორია ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეასრულა თავისზე დაკისრებული ვალდებულება კანონით, რომ დაეცვა უსაფრთხოება, დაეცვა საკონსტიტუციო ინსტიტუტი ძალადობრივი შეტევისგან და შეჭრისგან ერთი. მეორე, სწორი იყო ის, რომ ძალის გადამეტების შესაძლო ფაქტებს სახელმწიფომ პირველ რიგში თავის მხარეს გადაამოწმა პასუხისგებლობა და პირველ რიგში გამოძება დაიწყო პოლიციელების მისამართით, ასევე თანამდებობები დატოვეს საკმაოდ მაღალმა პირებმა შინაგან საქმეთა სამინისტროში, ამას ატომღაც არავინ არ აშუქებს და აგერ პირდაპირ ეთერში მე შეგახსენებთ, რომ ეს მოხდა. შემდეგი რაც მოხდა, რაც თქვი იყო ამ დაშავებულთა მიმართ სამედიცინო და სარეაბილიტაციო ღონისძიებები, რაც დიდწილად დააფინანსა სახელმწიფომ და კიდე დააფინანსებს მომავალში და მეორე უკვე იყო რეაგირება იმ კონკრეტული სუბიექტების მიმართ, ვინც მოუწოდებდა ამ საზოგადოებას და ამ საპროტესტო მიტინგზე მისულ ადამიანებს, რომ შეჭრილიყვნენ პარლამენტში. ეს არის თელი ამისი ანატომია. ეხლა თქვენ კითხვები დაგჭათ რაზე, რატომ არ არიან ცნობილი დაზარალებულებად ახალგაზრდები, ხო? მე პირდაპირ მიიღეს კონკრეტული დაზიანებები. პირდაპირ გეტყვით, ჩემი პოზიცია არის ის, რომ ვინც რეალურად დაზარალებულია ამ პროცესში, იმათ კონდეთ დაზარალებული სტატუსი, მათ უნდა ჰქონდეთ ეს სტატუსი და მე იმედს გამოთქვამ, რომ მოკლე დროში ყველას, ვისაც კანონით ეკუთვნის დაზარალებული სტატუსი, ექნებათ ეს სტატუსი მინიჭებული, ხო? ამას დაზარალებულს აქვს კონკრეტული განმარტება კანონში, თუ პოლიციელებს ექნებათ ეს სტატუსი, თუ ექნებათ ჟურნალისტებს, რა თქმა უნდა, პროტესტში მონაწილეებსაც უნდა ჰქონდეთ თანასწორად და თანაბარ პირობებში. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ კვირის თემა იყო ეთერში. მე ზუსტად ერთი კვირით გემშთავებით ნახვამდის.